როცა არ ელოდები და არაფერი არ გაწუხებდა, რომ გაიგებ, რომ უცებ სიმსივნე და რთული იყო. შეგუება იყო ძალიან რთული ამ ყველაფერთან. მაგრამ რა ვიცი. ემოციები, დეპრესიები, დასასრულზე ფიქრი, რა ვიცი, ყველაფერი ერთდროულად იყო. შიშები, აბა ფიქრი რამდენი დამრჩა, რაც არ უნდა ადამიანები გამხნევებდნენ, მაინც მარტო ხარ ამ ყველაფერთან. შეიძლება იყოს ძალიან ბევრი ხალხი, მეგობრები, ახლობლები, მაგრამ იმას, რასაც შენ გადიხარ, ვერავინ ვერ გაივლის. ყველას უნდა რომ იცოცხლოს და იყოს ცოცხალი, მაგრამ ეს ისეთი დაავადება, თან თვითონ მედიცინაც გიხსნის, რომ ნუ ლატარიას ავითარი 50-50. ყველაზე საშინელება წინაა. ოპერაციის შემდეგ გაირკვა, რომ მუსას სამი მეტასტაზური კვანძი აქვს, რომელიც ახლა ამ წუთებში ცოცხლად სჭამს მის სხეულს. რუსას სასწრაფოდ ესაჭიროება თურქეთის კლინიკაში გადაყვანა გამოკვლევებისთვის, რაც მხოლოდ $1000 ჯდება. სიკვდილი თუ სიცოცხლე. განაჩენი მხოლოდ თქვენზეა დამოკიდებული, ღვთისნიერო ადამიანებო. გადარიცხეთ ნებისმიერი თანხა ჩერნოვეცკის ფონდის ოფიციალური საიტის მეშვეობით..